შეხვედრის ადგილი საქართველოს ცენტრალური მაგისტრალი ამერიკულმა სტრაიკერებმა რუსულ სამხედრო ტექნიკას რამდენიმე ასეულ მეტრში გორთან ჩაუვარეს. სტრაიკერები სამხედრო მარშში ჩემოვიდნენ. თბილ დედაქალაქში სამხედროების განცხადებით ისინი მოხარულნი არიან, რომ იმყოფებიან საქართველოში და პარტნიორებთან ერთად გაივლიან ორკვირიან წრთულებს საქართველოში. ამერიკული სტრაიკერები, რომელთა რაოდენობაც 15 ერთეულს შეადგენს, თბილისისკენ მომავალ გზაზე ხაშურში შეჩერდნენ. მოქალაქეები სამხედრო ტექნიკას ათვალიერებდნენ და სამხედროებს გაესაუბრნენ. სტრაიკერები, რომლებიც თქვენ ხედავთ კონოლნაში მონაწილეობენ, გადაადგილებისას დახორცელებენ საგზაო მარშს, პირველად არიან საქართველოში და პირველად ღებულობენ ამ სამსახურში მონაწილეობას. გარდა ამისა, ის რომ საზოგადოებას აქვს იმის საშუალება, რომ უშუალოდ ჰქონდეს უშუალო კონტაქტი ჩვენს პარტნიორებთან, ის უპირატესობა აქვს, რომ ჩვენ საზოგადოებაც ჩვენს შეიარაღებულ ძალებთან ერთად ამით აჩვენებს, რომ ერთ აზრზეა, ჩვენ ერთი მიმართულება გვაქვს არჩეული, რომ ჩვენი ევროატლანტიკური ოჯახი არის საერთო გზა და არა თუნდაც მხოლოდ სამხედროების გადაწყვეტილება და სამხედროების გზა მომავალი განვითარებისთვის. ნახეთ ამერიკელი ჯარისკაცები, ამერიკული სამხედრო ტექნიკა ძალიან სახალისო ღონისძიება არის და სასიამოვნოა ის, რაც ნახეთ. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ არა მხოლოდ ამერიკული, არამედ პარტნიორი ქვეყნების ურთიერთთანამშრომლობა და ერთობლივი მონაწილეობა სამხედრო წვნებში არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ ჩვენი ჯარის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისთვის.